მამისია გვაკისრი ამ ცხოვრებაში. ნაადრევია. არა, ამაზე ფიქრი. ან სულ არ, სულაც არა. მე ყოველთვის ფიქრობ ბევრ ფიქს, კიდევ ბევრი ტკივილი და ბევრი დარდი მოყვება ხოლმე. ზოგიერთს მარგალიტი აოცხავს, ზოგს საჭმელია ნატრება, ზოგიერთი სიყვარულს ხვეშ თელავს, ზოგიერთმა სიყვარულის შესახებ მხოლოდ ზღაპრებიდან გაიგო და ელის. ზოგიერთი ბევრი მეგობრებით განებივრებული ამაყად წევს თავს. ზოგი კი უბრალოდ ერთ და ნამდვილ მეგობარზე ოცნებობს. ზოგიერთი სასახლეს ვერ აფასებს. ზოგმა კი თბილი კერა რა, არც კი იცის. ბევრნი დედამიწას მომძიმეებს, ბევრნი კი ღირსეულად ცხოვრობს მასზე. არიან, რომლებმაც ღვაწლი დატოვეს ამ ქვეყნად. არიან ისეთებიც, რომლებმაც ეს ვერ შეძლეს. არიან ისეთებიც, ვინც ცხოვრებას საერთოდ არ აფასებენ. აი, ასე არ აფასებენ, სულ წუწუნებენ და უმადურებს სახე ჩამოსდიეს. დიდრები, ღარიბები, პატიოსნები, აბკასები, უმადურები, მადლობელნი, მატყუარები, უბიცები, კეთილები, ბოროტები, ლამაზები, ულამაზოები, სულელები, ჭკვიანები, ღირსეულები, ცნობილები, პატიოსნები, არარაობები და მაინც. ვინ ვართ ჩვენ? უბრალოდ ვისაც სურვილი გაგიჩნდებათ, წაიკითხეთ.